მოქალაქეებისთვის მათი თანხმობის გარეშე სარეკლამო შეტყობინების გაგზავნა იკრძალება. ორგანიზაციებს დარღვევა 3000 ლარამდე დაუჭირდებათ. ამის შესახებ ინფორმაციას პერსონალურ მონაცემთა დაცვის სამსახური აცილებს. მათივე ცნობით აღნიშნულს გულისხმობს ახალი კანონი პერსონალურ მონაცემთა დაცვის შესახებ, რომელიც ახლებურად აყალიბებს პირდაპირ მარკეტინგთან დაკავშირებულ საკითხებს. Კერძოდ, ახალი კანონი პირდაპირ მარკეტინგს განმარტავს როგორც ტელეფონის, ფოსტის, ელექტრონული ფოსტის ან სხვა ელექტრონული საშუალებით. მონაცემთა სუბიექტისთვის ინფორმაციის პირდაპირი ან უშუალო მიწოდება ფიზიკური პირის. Ან იურიდიული პირის საქონლის იდეის მომსახურების სამუშაოს ან წამოწყების აგრეთვე საიმიჯო და სოციალური თემატიკისადმი ინტერესის ფორმირების შენარჩუნების რეალიზაციის ან მხარდაჭერის მიზნით. აღსანიშნავია, რომ ახალი კანონის თანახმად პირდაპირ მარკეტინგად არ შეიძლება სახელმწიფო დაწესებულების მიერ ფიზიკური პირისთვის ინფორმაციის მიწოდება, თუ ამ ინფორმაციის მიწოდება თავსებადია ამ კანონით გათვალისწინებულ მონაცემთა დაშვების რომელიმე საფუძველთან. Რაც შეეხება პირდაპირი მარკეტინგის მიზნით მონაცემთა დამუშავებას წესების დარღვევით, პირის მიერ ამ ვალდებულების დარღვევა გამოიწვევს მის გაფრთხილებას ან დაჯარიმებას. Pas orida sa mieta salarii sodenobit. Holo igiva kmede bis chadenat, daman zimele beli gaire moi bis arsa bobi sas kamoi zos tajari mebas otkina nekusieta salaram de odenobit. Snobis tus personal urmol in centa dat sușeza kap sakartu o sahali kanoni orieta sotta otkutlis pirvali marti da shedis zalaș. Სახელმწიფოსთან დავაში არ შევალთ, მაგრამ დავიცავთ ჩვენს კანონიერ ინტერესებს. Ამის შესახებ გლდანის ტბის ტერიტორიის მესაკუთრის ნატალია კვანტალიანის იურისტმა დავით მეზრუშვილმა BMGTV-ის გადაცემა საქმიან დილაში საუბრისას განაცხადა. მისი განმარტებით განცხადებამ, რომელიც თბილისის მერიამ რამდენიმე კვირის წინ გააკეთა, მის მარწმუნებლებს კითხვის ნიშნები გაუჩინა. კახა კალაძემ თქვა, რომ გლდანის თეთრი ტბა ძალიან ცუდ მდგომარეობაშია და მერიამ შესაძლოა ინვესტორს აღნიშნული ადგილი ჩამოართვას. ტბის ეკოლოგიური მდგომარეობა გაუარესებულია, ვერ დაველოდებით რას იძლევა ინვესტორი ამ საკითხ მოკლევას ეკონომიკურ სამინისტროებთან ერთად აუცილებლად დავიწყებთ, განაცხადა კალაძემ. იურისტის განმარტებით ნატალია კვანტალიანის საკუთრებაში გლდანის ტბის მიმდებარე ტერიტორია და ტბა მის საკუთრებაში არ არის. ამასთან, როგორც იურისტი განმარტავს, ტბის მიმდებარე ტერიტორიის მხოლოდ დაახლოებით 30%-ია მისი რწმუნებული საკუთრებაში, დანარჩენი 70%-ი თვითმმართველი ერთეულის არის. რაც შეეხება საკუთრების ჩამორთმევას, იურისტის განცხადებით იგი კონსტიტუციური უფლებაა, სახელმწიფოს პოზიცია კი მკაფიო და ერთმნიშვნელოვანი უნდა იყოს. Scolis cu obiectivul obiectivistului 6 va misi motxonebi dacesta. Ganatlebis samnistros informatsiit, matchori saikrzalat chipsebis da jelibonebis gamoqeneba. Sakartvelos ganatlebisa da metsnerebis samnistros iniciativit, dargobrivis samnistroebis da interesebuli organizatsiebisa da mshobelta aktivuri chartulobit, zogat saganmanatleblo datsesebulebebshi qobis obiektis funktsionirebistvis dadgenili minimaluri motxonebi datkesda. Dokumentshi asakhulia skolis qobis obiektis funktsionirebistvis jansaghi qobiti unarchoebis rekomendatsiebi. Akrzalulia mzaqobis produktebi da ingredientebi. Scolis cu abis obiectebis tanamșomata piradi higienis motxonebi da sva. Șasabamisi sahamtipo uțqebebis garda, scolis cu abis obiectis qovltghiur monitoringis gauzeb scolis monitoringis jgupi, romelits dakomplektebuli ikneba sabazo an da sashuolo sapekhulis mosstavleebit. Scolis mosstavleta mshobleebit, masstavleblebit scolis ekhimi ektnit da scolis administratsiis tsarmomadgenlebit. Skola uplebamosilia monitoringis jgupshi chartos munitsipalitetshi arsebuli sazogadoebrivi jandatsvis rayonuli tsentrsa da munitsipalitetis meriis, jandatsvisa da sotsialuri samtsakhulis tsarmomad მოთხოვნებს ვკითხულობთ სამინისტროს მიერ გავრცელებულ განცხადებაში. Განათლების სამინისტრო მასწავლებელთა ახალი სახელმწიფო პოლიტიკის ჩამოყალიბებაზე მუშაობს, რომელიც 2024 წლის 1 ივლისიდან ამქმედება. განათლების მინისტრის თქმით, ახალი სახელმწიფო პოლიტიკის თანახმად სრულ განაკვეთზე მომუშავე მასწავლებელთა ანაზღაურება საშუალოდ 500 ლარით და მეტით გაიზრდება, რაც გიორგი ამილახვარის თქმით, ერთ წელიწადში ხელფასების საშუალო მაჩვენებლის დაახლოებით 35%-იანი მატება. განათლების მკვლევრის შალვა ტაბატაძის შეფასებით, სამინისტროს ინიციატივა პრეცედენტული იქნება იმ შემთხვევაში, თუ პედაგოგთა ანაზღაურება არ იქნება მიბმული ჩატარებული გაკვეთილების რაოდენობაზე. მასწავლებლების 52% არასრულ განაკვეთზე, არასრულ დატვირთვაზეა. ამავე დროს გვაქვს სისტემა, როდესაც როგორც თავისი კომპეტენციის თვალსაზრისით, აგრეთვე ფუნქციური თვალსაზრისითაც უფრო წამყვან და მენტორ მასწავლებლებს გააჩნია სხვადასხვა ფუნქცია. ხოლო ხელფასი გვაქვს მხოლოდ ჩატარებულ გაკვეთილებზე მიბმული. შესაბამისად, ცვლილება რევოლუციური და სიახლე იქნება იმ შემთხვევაში, თუ ხელფასი გამოითვლება არა საათობრივი დატვირთვის, ანუ უშუალოდ ჩატარებული გაკვეთილების მიხედვით, არამედ მთლიანად კვირეული დატვირთვის მიხედვით, აცხადებს ტაბატაძე. Ნატახტარი ბათუმი ნატახტარის სუბსიდირებული ავიარეისები აღარ შესრულდება. აკერ ჯორჯიას და საქართველოს აეროპორტების გაერთიანების შეთანხმებით 24 ნოემბრიდან ნატახტარი ბათუმი ნატახტარის ავიარეისები შეწყდება. ცვლილება კერძო და სახელმწიფო კომპანიებს შორის 2018 წლის 26 სექტემბერს დადებულ ხელშეკრულებაში შევიდა, რომლის საფუძველზეც ხდება საქართველოს შიდა ავიაბაზარზე სუბსიდირებული ავიარეისების შესრულება. ამ ეტაპზე მხარეებს შორის გაფორმებული ხელშეკრულება ძალაშია 2023 წლის 31 დეკემბრის ჩათვლით. ამ პერიოდის შემდეგ ან ხელშეკრულების მოქმედების ვადა კიდევ ერთხელ უნდა
უნდა გახანგრძლივდეს ან ახალი ტენდერი გამოცხადდეს. აღსანიშნავია, რომ ამ ეტაპზე სუბსიდირებულ ავიარეისებს თბილისი-ბათუმი-თბილისი მიმართულებით ჯეოსკაი ასრულებს, რომ მას ტენდერში გაიმარჯვა. ავიაკომპანიის შეთავაზებული ფასი ფრენის შესრულებისთვის დღეგეს გარეშე 1.453.888 ლარია. შესაბამისად, ერთი ადგილის ღირებულება დაახლოებით 155 ლარი და 30 თეთრი იქნება. Londonii საფონდო ბირჟაზე საქართველოს სამი კომპანიის TBC ბანკის, საქართველოს კაპიტალის და საქართველოს ბანკის მეშვეობით არის წარმოდგენილი. Გასული კვირის განმავლობაში მათი აქციების ფასისცვლილება ასეთი იყო. Საქართველოს ბანკის აქციების ფასი 1.75%-ით გაიზარდა. Კომპანიის საბაზრო კაპიტალიზაცია ამჟამად 1.7 მილიონ სტერლინგს შეადგენს. Ბოლო 6 თვეში საქართველოს ბანკის აქციების მატება 22.7%-ია. TBC PLC-ის აქციების ღირებულება ერთ კვირიან ჭრილში 2.61%-ით გაიზარდა. Კომპანიის საბაზრო კაპიტალიზაცია ამჟამად 1.500 მილიონ გირბანქას სტერლინგს შეადგენს. Ბოლო 1 თვეში TBC-ის აქციების ფასი 22.4%-ით არის გაზრდილი. რაც შეეხება საქართველოს კაპიტალს, მათი აქციების ღირებულება 1.58%-ით შემცირდა. შედეგად კომპანიის საბაზრო კაპიტალიზაცია ამჟამად 464 მილიონ გირბანქას სტერლინგს შეადგენს. Ბოლო 6 თვეში კომპანიის აქციების ფასი 26%-ით არის გაზრდილი. Ჯგუფის სასტუმროების აღმასრულებელი დირექტორის ერეკლე კოკაიას აზრით, ევროკავშირში გაწევრიანება საქართველოს ტურიზმისთვის კარგი რეკლამა იქნება. ასე უპასუხა მან BMGTV-ის გადაცემა წერტილში წამყვანის კითხვას, რატომ გვჭირდება ევროკავშირის კანდიდატი ქვეყნის სტატუსი. კანდიდატის სტატუსი, რომელსაც ველოდებით, არის მორიგინა ბიჭი ევროინტეგრაციისკენ, მაგრამ ჩვენ პირველ რიგში გვჭირდება ევროკავშირის წევრობა. ეს არის ჩვენი საბოლოო მიზანი, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია როგორც თითოეული მოქალაქისთვის, ისე ბიზნესისთვის. მაგალითად, ბევრად ხელმისაწვდომი გახდება საბანკო სესხები, რომელზედაც დამოკიდებულები ვართ, აგრეთვე ტურიზმისთვის კარგი რეკლამა ევროკავშირის წევრობა. ევროკავშირის წევრი როცა ხარ, ეს უკვე ნიშნავს სხვა ლიგაში თამაშს და შესაბამისად შეგიძლია სხვა სტანდარტები გქონდეს როგორც ინდუსტრიაში და ასე შემდეგ, აცხადებს კოკაია. Vizual capitalistma imi coqnebis chamonatvale gamoqveqlan, romlebits msopliyoshi tevzis qvelaze mskhvile mtsarmoeblebi arian. Ratingshi sakartvelo 59 pozitsiaziya. Koqnis 2021 tslis tsarmoebam 220365 tona sheadgina. Statistikis migma saintereso rogor vitardeba tevzis tsarmoeba koqanashi. Ramdenat kargia shedegi da ra problemebia darkshi. BMG am temaze organuli akvakulturis ganvitarebis asotsiatsia Forage-is tamjdomares esaubra. Rogorc is aghnishnavs pandemis periodshi, mashi rotsa koqanashi turistebi agariqnan, tsarmoeba 55%-it chemtsilda, tumtsashi კომა გაზრდილმა მიგრაციამ პროდუქციაზე მოთხოვნა კვლავ გააჩინა. შესაბამისად, ბოლო წელიწად ნახევარია, რაც კალმახის მოშენების ტენდენცია გაჩნდა და მათ შორის ოპერირება განახლეს ისეთმა მეურნეობებმა, რომლებსაც წარმოება შეჩერებული ჰქონდათ. აკვაკულტურა საქართველოში კუსნა ბიჯებით ვითარდებოდა ბოლო 2-3 წელია, რაც ის გააქტიურდა, ამბობს სოფოდია სამიძე. განვითარების მიუხედავად დარგში გამოწვევები კვლავ რჩება. ასოციაციაში მიიჩნევენ, რომ ფერმერები თანამედროვე ტექნოლოგიების დანერგვაზე უნდა გადავიდნენ. ამ პროცესს დაეხმარება აკვაკულტურის შესახებ კანონიც, რომელიც ერთი მხრივ ფერმერს ავალდებულებს ჯანსაღი პროდუქტი აწარმოოს, მეორე მხრივ სახელმწიფო ავალდებული ფერმერისთვის რესურსებზე ხელმისაწვდომობა გაზარდა. Loris მწარმოებელი კომპანია Loruka 2024 წლისთვის წარმოდობის გაორმაგებას და ასორტიმენტის გაზრდას გეკვავს. ამის შესახებ ქალების ნარატივში კომპანიის დამფუძნებელმა მარიამ ლევანიძემ განაცხადა: რეალური მიზნები გვაქვს. Რაჭული სიდინჯით მიყვებით მოვლენებს, ვაპირებთ პროდუქციის გამრავალფეროვნებას და წარმოდობის გაორმაგებას. 2024 წლიდან Loruka-ს ბრენდის ქვეშ მომხმარებლებს შეეძლებათ შებოლილი იხვის და ქათმის შეძენაც, აღნიშნა მარიამ ლევანიძემ. მისი თქმით, 1 კილოგრამი შებოლილი იხვის ღირებულება იქნება 80 ლარი, ხოლო შებოლილი ქათმის ღირებულება 35-40 ლარი. ამჟამად ლორუკას წლიური წარმადობა 2 ტონაა და მომხმარებელს 4 სახეობის პროდუქტს, ლორის 2 სახის სალას და სნეკს თავაზობს. რაც შეეხება ფასებს, 1 კილოგრამი ლორის ღირებულება 40-50 ლარია, სალასი 25 ლარი, ხოლო სნეკის ღირებულება 50. როგორც ბრენდის დამფუძნებელი აღნიშნავს, ლორუკათი მოხიბლულია როგორც ქართველი, ისე უცხოელი მომხმარებელი.